დღეს საგანგებო ბრიფინგი დავნიშნეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ქალაქში კვეთრად არის გაუარესებული კრიმინოგენული სიტუაცია. იკვეთება გარკვეული სამართალდარღვევების ფაქტები. ჩვენ გვაქვს ესეთი ფაქტები ბუნებრივი აღმასრულებელი, თუმცა დღეს ამ ფაქტებისგან თავ შევიკავებ, ვინაიდან მინდა საგანგებო განცხადება გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. გვაქვს ინფორმაცია, როგორც ასე ვთქვათ, არაოფიციალური არხებით უშუალოდ სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს აქაური წარმომადგენლებისგან და ასევე გვაქვს ინფორმაცია იმ კრიმინალებისგან, რომლებიც არიან პრობაციაში, ან კიდევ ძალიან შავდნელი წარსულით იყვნენ ცნობილნი თავის დროს. არის ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ უახლოეს დღეებში გეგმავენ ეს ადამიანები განახორციელონ ქალაქში ძარცვა, რბევა, მაღაზიები იქნება ეს თუ სხვა რამ ობიექტები და ეს ყველაფერი გააკეთონ ქართული უცნების ატრიბუტიკით, ეს არის ქართული უცნების მაისურები. ამასთან დაკავშირებით მინდა გავაკითხილო უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს გორის რაიონის შესაბამისი დანაყოფების ხელმძღვანელი პირები, ქალაქის პოლიციის უფროსი ესო ბერიანიძე, სამხარეო პოლიციის უფროსი ილია გამგებელი და ლევან ქირია, მისი მოადგილე, ასევე კუდის უფროსი ზურა პავლიაშვილი და პატრულის უფროსი რამაზ დოგონიძე. გვაქვს ინფორმაცია, რომ გარკვეულ გამოძახებებზე და გარკვეულ შემთხვევებზე რეაგირება არ ხდება სამართალდამცავი ორგანიზაციებისგან. თქვენ გევალებათ უშუალოდ დაიცვათ მარტ წესრიგი ჩვენს ქალაქში და რაიონში. თუ თქვენ ამ ძალაუფლებას კანონით მონიჭებულს არ გამოიყენებთ, ბუნებრივია დადგება პასუხისგებლობის საკითხი, ვინაიდან გვაქვს ინფორმაცია, რომ ხშირ შემთხვევაში სწორედ პოლიციელების ერთი ჯგუფის წახალისებით ხდება ამგვარი პროვოკაცია. თუ ესეთი ფაქტები დაფიქსირდება ჩვენს ქალაქში და დადასტურებულად შეგვეძლება ვთქვათ, რომ გარკვეულად მართვადი იქნება ეს ფაქტები ზოგიერთი სახელმწიფოებრივი სტრუქტურებისგან, ჩვენ დაგადანაშაულებთ სახელმწიფო საბოტაჟში და გარდამავალ პერიოდის შემდგომ, როდესაც სრულად ავიღებთ ხელისუფლებას, დადგება თქვენი პასუხისგებლობის საკითხი. ამიტომ ჩამოვთვალეთ თქვენი პირადად გვარები, ინიციალები, იმის გამო, რომ პირადად მოგმართავთ ყველას, დაიცვათ კანონიერება ჩვენს ქალაქში, შესაბამისად რეაგირებდეს პატრული, შესაბამისი რეაგირება მოაყოლოს ქალაქის პოლიციამ და დასჯილი იყოს ყველა ის ადამიანი, რომელიც ესეთ ქმედებებში იქნება შემჩნეული. არ აქვს მნიშვნელობა პარტიულ კუთვნილებას, ვინაიდან კრიმინალურ ელემენტებს არანაირი პარტიული ნიშნით განსხვავება არ იქნება. ჩვენ არ ვაპირებთ წარსულში დაბრუნებას, ჩვენ გვინდა ისეთი ქვეყანა, ისეთი ქალაქი და ისეთი სიტუაცია ჩვენ ქვეყანაში, რომელიც იქნება აბსოლუტურად ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის აღორძინებაზე, ქვეყნის მომავალზე და ქვეყნის განვითარებაზე.